საფრთხე, რომელიც რეალური გახდა. იუნესკოს წინასწარი დასკვნით ბაგრატის ტაძარი აღარ შეესაბამება იმ კრიტერიუმებს, რომლის გამოც ის მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში იყო შეტანილი. ხელისუფლება, რომელიც არაერთგზის იყო გაფრთხილებული მოსალოდნელი საშიშროების შესახებ, იუნესკოს წინასწარ დასკვნას არაპროფესიულს, არაკვალიფიციურს და საქმეში ჩაუხედავს უწოდებს. წინასწარ დასკვნაში კი წერია, რომ ორგანიზაცია შეშფოთებულია ტაძრის არასწორი რეკონსტრუქციით, რის გამოც ძეგლის ავთენტურობა საფრთხე დაემუქრა. საუკუნის ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლის რესტავრაციის დაწყებისას იუნესკომ ქართულ მხარეს ორი პირობა წაუყენა. სარეკონსტრუქციო სამუშაოებს არ უნდა დაეზიანებინა არსებული ნანგრევები და არ ყოფილიყო მისი პირვანდელი სახით აღდგენის მცდელობა. ორივე პირობა მალევე დაირღვა. სოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტის წინასწარ დასკვნაში ვკითხულობთ. ბაგრატის ტაძრის ავთენტურობა იმდენად შეცვლილია, რომ აღარ შეესაბამება იმ კრიტერიუმს, რომლის გამოც მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში იყო შეტანილი. დასკვნის ავტორების პროფესიონალიზმში ეჭვიეპარება ძეგლთა დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელს. ნიკა ვაჩეიშვილი ამბობს, რომ მისთვის იუნესკოს ამგვარი არაპროფესიონალური, საქმეში ჩაუხედავი და არაკვალიფიციური დასკვნა მოულოდნელი იყო. ეს არის ფაქტურად ძალიან წინასწარული, ბევრ უზუსტობას შეიცავს. ეს იქნება ის მნიშვნელოვანი მაგალითი, რომელიც ფაქტურად პირველი პრეცედენტი იქნება მთელს თუნდაც მართლმადიდებლურ სამყაროში, როდესაც სიძველეს ნანგრევს როგორ რეაბილიტაცია შეიძლება ჩაუტარდეს ისე, რომ დაცულ იქნას სიძველე და თან მან აბსოლუტურ ადეკვატურ ფორმებში მიიღოს მომავლის ცხოვრების შესაძლებლობა. მომავლის ცხოვრების შესაძლებლობა, რომელიც ბაგრატის ტაძრის შემთხვევაში რკინაბეტონის სვეტებისა და ლიფტის სახით არის წარმოდგენილი, იუნესკოს ექსპერტების შეშფოთების საგანი გახდა. დასავლეთ ნაწილი. ტაძრის ამ ნაწილში გამოყენებულია არაადეკვატური ორიგინალური მასალა და დამონტაჟებულია მტკიცე ბეტონის დირეები რკინის სახურავის უზრუნველსაყოფად. ჩრდილო-აღმოსავლეთ კუთხე. მომზადებულია რკინის რეკონსტრუქცია ახალი კიბისა და პირველი სართულის მუზეუმთან დასაკავშირებელი ლიფტის უზრუნველსაყოფად. ინტერიერის თავისუფალი ადგილები ამოვსებულია ცემენტით. არქიტექტორი ალექსანდრე სალარიძე მსოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტის 34 სესიაზე მიღებულ რეკომენდაციებს იხსენებს. რეკომენდაციებში იყო ნათქვამი, რომ აი მსგავსი ღონისძიება, აი საუბარი იყო საძირკველში კინა ბეტონის და სხვადასხვა სახის ჩარევით, მარტო აქ საუბარი იყო მარტო საძირკველზე, ეს უკვე აზიანებს და ეჭქვეშ აყენებს აი ამ ნაგებობის, ასე ვთქვათ, ძეგლის, ანუ აი მსოფლიო მასშტაბის, მსოფლიო სტატუსსა. მაშინ იუნესკომ რესტავრაციის დაუყოვნებლივ შეწყვეტა მოითხოვა, თუმცა უშედეგოდ. საბოლოო დასკვნა 7 ივლისს გამოქვეყნდება. ამავე დღეს გაირკვევა, დარჩება თუ არა ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლი მსოფლიო მემკვიდრეობის საგანძურში. იუნესკოს წინასწარი დასკვნით ირკვევა, რომ ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქცია იმ გეგმით განხორციელდა, რომელზეც იუნესკოს კომიტეტმა 34 სესიაზე უარი განაცხადა. წუხართ, რომ კათედრალის დაცვა ვერ მოვახერხეთ, წერს იუნესკო, რომელიც 8 წელია ცდილობს შეაჩეროს ბაგრატის ტაძარზე დაწყებული რეკონსტრუქციის პროცესი. ბაგრატის ასეთი სახით აღდგენას იუნესკოს გარდა ქართული საზოგადოების დიდი ნაწილიც ეწინააღმდეგებოდა. წლებია ხელისუფლება ირწმუნება, რომ იუნესკოსთან პრობლემა არ არსებობს და გავრცელებული ხმები დეზინფორმაციაა. ბაგრატის შესახებ პირველი ოფიციალური გაფრთხილება სახელმწიფომ იუნესკოსგან 2004 წელს მიიღო. იუნესკო მოუწოდებდა ქართულ მხარეს ბაგრატზე არ წამოეწყო ისეთი სამუშაოები, რომლებიც ძეგლის ისტორიულ სახეს შეცვლიდა. დოკუმენტით იუნესკო სარესტავრაციო პროექტის გადაცემასაც ითხოვდა. მოთხოვნა არ შესრულებულა. ბაგრატის რესტავრაცია 2009 წელს არქიტექტორ ვანო გრემელაშვილის პროექტით დაიწყო. ტაძარში რკინის კონსტრუქციები გაჩნდა. ტაძარი ვიიღებს თავდაპირველ სახეს და ამას საზოგადოება ნახავს სექტემბერში. რესტავრაციის დაწყებიდან რამდენიმე თვეში საქართველოში ჩამოდის იტალიელი არქიტექტორი სილვიო კალვი, რომელიც ბაგრატის შესახებ ასეთ ჩანაწერს აქვეყნებს. ეს იგივეა, რომ ვერონის არენას და ან რომის კოლიზიუმის ძველ კედლებს ახალი ბრწყინვალება შევძინოთ. ამგვარ ძეგლებს დროის კვალი ანიჭებს სიცოცხლესა და ბრწყინვალებას და მათი წაშლა მთელი მემკვიდრეობის წაშლის ტოლფასია. გასაოცარია, ეს რესტავრაციაც კი არ არის, არამედ გრევა და ყალბი აღდგენაა. იუნესკომ რამდენჯერმე გამოთქვა პროტესტი ბაგრატის ტაძარზე მიმდინარე სამუშაოების გამო. ხელისუფლებას კონკრეტული მითითებები მისცა და მის შესასრულებლად ვადებიც დაუწესა. ამის შემდეგ ხელისუფლება იუნესკოს ექსპერტების ვიზიტებს მკაცრად ასაიდუმლოებდა. ხელისუფლების ოფიციალური წარმომადგენლები ირწმუნებოდნენ, რომ ყველაფერი იუნესკოსთან შეთანხმებით კეთდებოდა. საერთაშორისო ექსპერტების მონაწილეობით მიმდინარეობს ალბათ ისეთ პროექტის დამუშავება, რომელიც სრულ შესაბამისობაში იქნება მსოფლიო მემკვიდრეობის ცენტრის მოთხოვნებთან. ხელოვნებად ცოდნე გოგი ხოშტარია ბაგრატის ტაძრის მიმართ ხელისუფლების არასწორი დამოკიდებულების შედეგებზე საუბრობს. პრინციპში ეს არის უკულტურობა, პროვინციალიზმი და ჩვენ ერთ-ერთი გოიმობა. ეგეთი რამ არ მოსულა რა,
როგორც ადამიანს არ შეიძლება იცი რა მე ახლა ეს კაცი კი მოკდა მაგრამ მოდი ახლა მე ზუსტად ესეთ ტიპს გავაკეთებ არ შეიძლება ეს არის კანონი არა რესტავრირება არამედ კონსერვაცია გამაგრება გოგი ხოშტარიას განმარტებით ბაგრატის ტაძარი უკვე აღარ იქნება ისტორიული ძეგლი ამ რეკონსტრუქციის შემდეგ ის ახალი იერსახით არა ბაგრატის არამედ სხვა თანამედროვე ტაძარი გახდება